Rundevte test koyun qorevt archivgamzar diaspolitikasda gadatsemis mesame natselis stumari პაატა ზაქარეიშვილი konfliktoloji Grigol Robakidze universitetis professori. Mogesaldavit baton პაატა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. Სანამ ჩვენს ძირითად პროფილურ თემაზე გკითხავთ, რაზედაც ჩვენ ყველაზე მეტს საუბრობთ ხოლმე, მინდა კითხვა დაგისვათ აი ამ შიდა პოლიტიკურ პროცესებზე, აი დღევანდელ სტუმრებთან ერთად ვსჯელობდით იმაზე, რომ რაღაცა ესეთი გარკვეული ზედმეტად ენერგიული ასე ვთქვათ, სტრესია მე მგონი შექმნილი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან მიმართებაში და ბრალდებები, როგორც ჩვენ მუდმივად ხედავთ ხოლმე, ორმხრივია ხელისუფლება ოპოზიციასთან დანაშაულებს, რომ ხელს უშლის ამ პროცესს, ოპოზიცია თავისთავად ხელისუფლებას, აი თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, ვინ უწყობს ხელს ამაზე არ არის ლაპარაკი, ვინ უშლის ამ პროცესს ხელს და რატომ გონია ხელისუფლებას ის რომ წარუმატებლობის მიზეზი თქვა შეიძლება იყოს რომელიღაცა ოპოზიციონერს სულ რომ თეორიულად ჩავთვალოთ რომელიც დადის და რაღაცებს აუბრობს საქართველოს ხელისუფლებაზე თქვენ რა შტაბეშტილება გექნებათ ამ პროცესით მოგესალმებით ბატონო არჩილ მივესალმებით თქვენს მაყურებელს სამწუხარო ფაქტია ფაქტის ნაშე ვართ როცა ხელისუფლება პასუხისმგებლობას იხსნის თავისთავად ეს პირველად ხდება როცა ძალაუფლება მთლოს აბსოლუტურ ძალაუფლებას ხელისუფლება ქართული ოცნება სულადა კონტროლს პარლამენტს თავრობას ბიუჯეტს ვისაც უდებას თავრობას მინისტრებს პროკურატურას სასამართლოს ყველაფერს ფლობს და ეძებს თავის პრობლემების მოგვარებლობას ოპოზიციაში შორს არაფრის უნარი არ გააჩნია მათ შორის გაერთიანებისას და რაღაც საერთო პოზიციების ჩამოყალიბებისას და ძალიან უსუსური პოზიცია ხელისუფლების და საზოგადოება ამას და ხედავდეს რომ თავის თავიდან იცავს პასუხისმგებლობას Aşkara ro Evrokavşiri çöken elodeba med demokratiyas. Tevri Avropoli mafta misatse karga desmi sakatolos problemi. Kopili elçebi Amerika'dan, Avrupa'dan, parlamentis çevrebi. Koyla, miçvari gulxurali momxrebiyare. Misat miçop çelebi de tilebiya. Çöy koyla, sazgadeba, samokalo sektori, kopili tavrobis çevredas şebdek. Karga düşüp dogor uqvartvat sakatol, dogor dardoben sakatoloze. Es xalqi gvakritikebs da çöy mas situasias ar vas. Tam absolut verçit. Oca maşin oca Rusiyati gvak Rusiyati samartsunod iktseba sitquaze amasinat Rudenkom gaaketa gantzeba sagaro sakoda ministrma ministris moadgilem rom ჩვენ დაველოდებით რეფერენდუმის შედეგი ყირვალში და შემდეგ მივიღეთ განხილებას გეოპოლიტიკურ მდგომარეობაზე გამომდინარე. საქართველოს არ დაუხსენებია და ასეთ ადამიანებს არ აკრიტიკებენ. ხუთ აკრიტიკებენ ევროპელს, საქართველოს უყვარს. აშკარა რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა. რით ხსნით თქვენ ბატონ პაატა ამას აი მე მაქვს ხოლმე მოსაზრებები რომ თვისობრივად ამ შემთხვევაში შიდა პოლიტიკის პოზიციონირებით არიან დაკავებულები თავიანთ ამორჩეველთან, რომლებიც ესეთი არალიბერალური კატეგორიაც არის ნაწილი, რომელსაც უნდათ იმის მოსმენა, რომ აი ვიღაც ამერიკელი ამათი ბოსი არ არის და ვიღაცა ევროპელი. Აი ეს მიდგომები ჩვენ გვინახავს, მიუხედავად იმისა, რომ აბსურდულია მაინც. Oy, ben vaksana Rusya'tis ofisyal priyebis kamotkunat koyun daseve, çöter asebe ultra memarciyone partiye bizde zalebiz. Arados batarık arıkırdık ebe asebe. An aşkara chansrom, xelisupule bas aratu arun onda zal xelisupule bas aratu onda şey naçunos zalaupule baramet mas kapil kamokotili tavisi amurçevelis arda undaru arda kargos. İmtoro liberalulla demokrat amurçevelis tavisi sorxedaus. Tor demokratiye tavisi tavat გულისხმის შეიძლება წააგვარჩენები, შეიძლება დათმო ხელისუფლება. Ამიტომ თავი ამოცანა ქართული ოცნების არ არის ევროკავშირი, არც ნატო. Რა თქმა უნდა, ესენი ბედნიერები იქნებიან თუ მიიღებენ კანდიდატობის სტატუსს. პრობლემა არაა. მაგრამ ეს უნდა მიიღონ ყოველგვარი შრომის გარეშე, ყოველგვარი ნაბიჯების გადადგმის გარეშე. Ამიტომ ნაბიჯები არ იქნებიან, თუ კი მათ ხელისუფლების მდგრადობას რისკები არ შექმნება, ამ შემთხვევაში იყოს ვინც გინდა ეს არის თავარი ინდიკატორი პარტნიორების ძიებაში. თავარი ამოცანა ძალაუფლება შენაჩუნება, მაგრამ ანუ დემოკრატია არჩევნები ვერ შეუნაჩუნებენ მას გარანტირებულად ძალაუფლებას. Ამიტომ ისინი მისწრაფვიან უფრო იმ ძალებისაკენ, ულტრა მემარჯვენებისაკენ, რუსული იმპერიალიზმისაკენ, რომელიც რა თქმა უნდა უზრუნველყოფს მათ ძალაუფლებას თუ Ama da tkun desa çasakım kapil gamokotili pozisya öğretmenler koybaps orim xare afseps esar zaloplebe şenarçuneba romesas ver şenarçuneb tu Rusya'dan arıklemi kargat Avrupa astüz tavar demokratiya dar kartul ocneba თავარი საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტები და არ ქართული ოცნება მათ კარგად ესმედა რუსეთისთვის თავარი პრორუსული რუსეთის თავარია რომ საქართველოს არ გადაიხაროს ევროპისკენ ჯანდაბას ნუ იქნება პრორუსული იმიტომ რომ საქართველოს არ არის რუსეთი პოპულარული რუსეთს ესმის ეს დროებით დათარიან აიტანონეს ანტირუსული განწყობები თავარია რომ პროდასალური არის ამიტომ საქართველოს უფრო მეტად ვლაპარაკობთ ჩვენ დასავლეთზე Ramogutana დასავლეთმა აი რა ის 1000 ისენია რა ქვია საეჭო რაღაც ქორწინებები რაღაც რაღაცები ამაზე ლაპარაკი რუსეთს საერთოდ ლაპარაკობთ ანუ იქნება მხოლოდ უარყოფითი მოდით დასავლეთიდან ვითომ და ამას განხილავ კაი რუსეთია მაგრამ დასავლეთ ერთაა კარგი აი ესა მთავარი რუსული პრორუსული დღეს ნარატივი რა თქმა უნდა ამით ძალიან კარგად იყენებს ქართულს და სულ თუ ვინმე აკრიტიკებს ნახეთ აკრიტიკებს ხოლმე დასავლეთის ინსტიტუტებს იციან კარგად რა რომ დასავლეთის ინსტიტუტებისთვის ეს არ არის თავარი თავარია საქართველოს და არა მათი მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ მათ შორის დღევანდელი ხელისუფლების ამათ გრადობის რაღაც წილი ხო პარტნიორებზე მოდის იგივე მხარდაჭერაზე მათ შორის არანორმალურ მატერიალურ და რეფორმების მიმართულებით მხარდაჭერაზე რომელიც ევროკავშირისაგან და ამერიკის შეერთებული შტატებისგან მოდის ანუ ქართული ოცნება დღეისათვის თუნდაც როგორც ხელისუფლება რეალურად ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებზე უფრო მეტად არის დამოკიდებული ვიდრე რუსეთს იმიტომ რომ ამ ქვეყანაში თუ კი რამე ხდება პოზიტიური საერთოდ რაღაცა გზა რო იგება ხშირ შემთხვევაში იქ რაღაც ევროპის განვითარების ბანკი მონაწილეობს ევროკავშირის გამოწოდებული ფინანსებით ჯარი ყველაფერი აქ და ანუ საერთოდ ჯამში ჩვენ ბიზნესზე არ ვლაპარაკობ მაგრამ სახელმწიფოში შემომავალი თანხების თითქმის სრული ნაწილი და სავარაუდოდ სრული ნაწილიც ამ ქვეყნებიდან მოდის ამიტომ ეს რომ აიკრძალოს ამაზე რომ რაღაცაზე უარი თქვას ხო ქართული ოცნება ბევრად უფრო მოწყვლადი გახდება რატომ აქვს იმიტაცია რომ ევროპის წინააღმდეგ წასული ხელისუფლების გრადობას უფრო შეინარჩუნოს მაშინ როდესაც ფაქტობრივად პირიქითაა მათ შენი პოლობი თავის ორსკამზე მჯდომის კონცეფცია რასაც ხშირად ახსენებ ხოლმე ანუ რა თქმა უნდა არის ჰიბრიდული მართლობა ჰიბრიდული რეჟიმი როცა ფასადი არის დემოკრატიული, ხოლო შიგთავსი არსებითი მხარე არის ავტორიტარული. თანაც სუბუქი ავტორიტარული. ეხლა მე შორსა ვარ იდეისაგან, რომ ბევრი ჩემი კოლეგა ამბობს, რომ მაგალითად ჩვენთან უკვე დიქტატურა, ტოტალიტარიზმია, არა, ჯერ ამას ნიშნები არა, მაგრამ ავტორიტარიზმის ნიშნები კაფეოთაა. ჩვენ და კარები პარლამენტში ღია, ნებისმიერ გასხვევით რუსეთისგან, ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას შეუძლია შეიქმნას და გაიაროს ყოველგვარი ფილტრის გარეშე, თუ მოიპოვებს ხმებს, მოხვდეს პარლამენტში, ადგილობრივ თვითმმართველობებში. ანუ სამეგრელო მაჩვენა არჩევნებზე ისე მოულოდნელად დაშვა ნახევარზე ანუ ჩვენთან ეხი ხო შეიძლება ეს საერთოდ რაღაცა საიმიჯო ყოფილიყო და პრეცედენტი იყო რომ რაღაც ამჭელო ახლა ეგრე რუსეთის პრეზიდენტის არჩევნების დროსაც ფორმალურად კანდიდატები არსებობენ მაგრამ მე უკვე გადავიდნენ დიქტატურაზე უკვე აიგზალა ტელევიზიები აი ხალხს დევნიან ხოლმე იმიტომ რომ ამბობენ არა ომს იქ უკვე კაფეზე გამოკუთილი ტოტალიტარიზმია და ის უკვე გაჯერებულია ჰიბრიდული დიქტატის პირობებში ხო ლაპარაკი არა იმაზე რომ აი ესეთი მძაფრი დიქტატის ფორმა არსებობდეს პირიქით თანამედროვე მკვლევარები ამბობენ რომ თანამედროვე დიქტატურა შეიძლება საერთოდ არც შიშზე იყოს აგებული და არც სხვა რაღაცაზე უბრალოდ მთავარი კომპონენტი ისაა რომ ხელისუფლებისგან დამოუკიდებელ ჯგუფებს ეფექტი და გავლენა არ ქონდათ და ჩვენს ქვეყანაში გავლენაც და ეფექტიც ხელისუფლებისგან დამოუკიდებელ ჯგუფებს ბევრად ნაკლები აქვს და დევნის რეჟიმია მაღალი. ანუ არ ხა დევნის რეჟიმი ძალიან მაღალი არაა პრაქტიკულად სულ 2-3 ლიდერზე გაკეთებენ ხოლმე გასაგებია. საკმაოდ სერიოზული თემა არის, ამას შეიძლება საუბარი რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვერ ხედავ საქართველოში იყოს რაღაც განსაკუთრებული ისეთი ავტორიტარიზმი, რომ ადამიანებს არ ქონდეთ პოლიტიკაში, არ მუშაობდნენ პოლიტიკაში. ჩვენ და სხვა პრობლემაა. ახალგაზრდები არ მედია პოლიტიკაში. გასხოვებით მაგალითად რუსეთისგან, ნავალნი და ასეთ ხალხებზე კალიებივით ესეოდნენ თუმას ადგილობრივ და არ უშვებდნენ. ყრიდნენ იქიდან. ან დაპატიმრებდნენ, ნაგდებდნენ. ჩვენ არ მედის ახალგაზრდა პოლიტიკაში. ერთიიგივე სახეებია სულ. ანუ ამით არის კმაყოფილი ხელისუფლება, ანუ მისი თავარი მართლობის თავარი ბერკეტი არის მუდმივად შექმნას მტრის ხატი. ჯანდაბას მე არა ვარ კარგი, ქართულ ოცნება მოცნებები ვერ შეგისულათ, მაგრამ ნახეთ ვინ მოდის, ისევ ნაციონალური მოძრაობა, ისევ სააკაშვილი, ანუ მათ ისინი კარგად მუშაობენ აპათიაზე. და ეს რა თქმა უნდა ძალიან მათ რა თქმა უნდა სამეგრელოში ხმები არ ჩაუწყვიათ ოპოზიციის სასარგებლოდ. იქ უბრალოდ სამეგრელოში ამორჩევლებს ჰქონდა მოტივაცია. და ამიტომაც გაეპარათ შეიძლება კი ბატონო, რაღაც მოხდა, მაგრამ აშკარად აჩვენა რომ თურმე აქ შეიძლება წარმატებას მიაღწიო, იმიტომ რომ ხელს არ გიშლიან ხელისუფლებაში მოსვლაზე, ხელს გიშლიან რომ არ კონდეს არჩევანი. ეს სხვა რამეა. Ამიტომ საზოგადოება გასულ ახალგაზრდობა უნდა დაირაზოს 24 წელიწადში და პროპორციული არჩევნები იქნება. ეს ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველად არაიდეალური, მაგრამ ყველაზე კარგი ვარიანტი და ბარიერის თემა არის ჯერ კიდევ ძალიან დიდი რისკის მატარებელი. Დღევანდელი მონაცემით ბარიერი ამ მონაცემით 2-2 პარტია გადის და ამ პროპორციული არჩევნების შედეგი ამგვარ პირობებში უფრო დემოკრატიული იქნება თუ აი ეს შერეული რაც ახლა 2020-ში მივიღეთ უფრო დემოკრატიული. Ხალხს უნდა ვიმუშაოთ კი ბატონო, როგორც კი ამას ვამბობ მაშინვე სწორედ ბარიერზე შემოდის ლაპარაკი. ჯერ ესეთი არც ისე კატასტროფული ბარიერი არ აქვს. 5% ვერ გადალახი ბოლოს საპარტია ხარ. შეიძლება ხელი შეუწყოს გაბსულებას. არ გამოურიცხავ თეორიულად, რა თქმა უნდა, მაგრამ პრაქტიკულად ორი პარტია მართველი და ყოფილი მართველი პარტია გადის. Başka kaçırdıs karpuz azgıdebe okuyor. Rogo tuver muhakir haram. Mesela meden meyve partide bir şey arşiyoz. Da işsev de işsev. Polarizasyonu şovuz xılza. Me İvanishun svazlı xmas. İmitoro. Sakashuli armamutuz da. Me Sakashun svazlı xmas. İmitoro İvanishuli armamutuz. Tu işsev arşiv nebi ki yani kneba. İkneba anti arşiv nebi. Anu virgat sara virçiyo. Maşine virt. Amko karası virt bariyeri dakperdavdan kuya. Datseva nu veruşuyoruz. Ukatsrava tu opozisyas arşiyostes onari. Kuti procenti gadalahos. Ara. Mas eti prosedit var uluslararası var anayda. Ama da mecburiz berle bariyeri ara indir prensipuli. Ama da prensipuli ara akıllı riyalova modiza. Modi tavına kudkargi maşyasari kargi. Daha kovuş nüvetet suç iksa tudiyarabis. Sar şansı bir opozisyas kondes gamosavali. Ruseci atajı pro mobilya bu opozisyada bu proseruzu zor bir şey uçurdu. Tavisaviz gatana. Çöten eseti situasiyara. Ama da siz kuliklebatı ise Paris davranıp kolapırda ise şey var çet kolapırs kolot kartloste bazı da solu mozrobas. Bak esu koy. Arikine bab kolod amori partisi tam sakureba. Eski baba sazı gaduye bir agası gakultiyor. Tiris roman edayna არდაინახა არჩევანი და რა თქმა უნდა ოპოზიციის რა თქმა უნდა ბრალიც იქნება ეს რომ მათ ვერ შესთავაზეს საზოგადოებას სხვა არჩევანი გარდა ერთმანეთის სიძულვილისა ნაციონალური მოძრაობა იქნება თუ ქართული ოცნება ეს ჩვენი პოლიტიკურ სპექტს რაიმე სხვა ვიდრე იმპულსია ხედავთ რომ არსებობს პოტენციალი რომ პოლიტიკა აქციონ რაღაცა სამომხმარებლო სასარგებლო საშუალებად, რომელსაც მერე გაყიდიან და ყველას თავის ყიდველი ეყოლება, ოღონდ ამ შემთხვევაში საკმარისი. Აი ამის რესურსი გააჩნია დღევანდელ პოლიტიკურ სპექტს, როგორც სახელმწიფოს ისე ოპოზიციურ წარმომადგენლებს. სახელმწიფო ძალიან კარგადაა, ძალიან კომფორტულადაა. Წინვალეთ არის ქართული ოცნება, როცა ერთადერთი მოწინააღმდეგეს ბერავს, როგორც რეზინის თოჯინას, რეზინის თოჯინები რო არ მაღალდეს წინაშე და ხელებზე ფეხას რო იქნებიან, მუნდია როცა უნდა დაჭუტავენ და როცა უნდა გაბერავენ, ნაციონალური მოძრაობის სახით. Da საზოგადოებას მოდიმოდ ამით აშინებენ. Რა თქმა უნდა, უარყოფითი რეიტინგი ნაციონალურ მოძრაობას უფრო მეტია, ვიდრე ქართულ ოცნებას და ამ კომფორტულ რეზინის თოჯინაზეა წამოწოლილი დღეს ქართული ოცნება. ამიტომ პრობლემა ქართულ ოცნებაში არაა. Პრობლემა არის ოპოზიციაში. კეთილი უნდა ინებონ და საზოგადოებას სხვა ალტერნატივა აჩვენონ, ვიდრე მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. ეს რა თქმა უნდა გამოწვევაა ოპოზიციისა და უნდა რაღაცნაირად ილაპარაკოს სიყარიბეზე, ეკონომიკურ საკითხებზე, აგერ ამ კორონავირუსმა ჯერ და მერე უკრაინის კრიზისმა ჩუნარჩუნ არც ერთი სტრატეგიული მნიშვნელობის საკვები პროდუქტის გამოშვება არ შეგვიძლია თურმე ელემენტარულად თუ ფრინველის გასდაში ხო მაგრამ ლაპარაკი ერთია და მეორეა რამდენად ახმადია ხოლმე ხა რომ შევხედოთ ოპოზიცია თითქოს ყველაფერზე ლაპარაკობს დროდადრო მაგრამ ახმადობა რამდენია ეს ამ მოქალაქეებში და ნდობის ფაქტორი რომ იმ პრობლემის მომგვარებელია ესა თუ ის ოპოზიციური წარმომადგენელი Teliyeti kuyruğu kavi tiyan açarlaşı da aktasebulur setam harida arçan sazgode başı gizagdan didi gulas gulis akara magalitat kartloçle bazı. Opozisyon şirketler kamosavada. Koyla martan laparakops kamotövüz, ekonomik kamotövüz pirivolici. Sigari beze laparakops. Lakin akal şesas leblobuz laparakops. Me arı takvay mosas lebasu titkos opozisyon rakasa savazos sazgode baz garda sakashul jamtolobisa. Mes matuhem sakashul jamtoloba namdilat. Maga çepsöz nekos mesame meotre sakethi dara pirivol sakethi. Umambrayus xosakethiya. Koykanas obelit saris kamosakmani tutsa bu სასახად ვამბობ, თქო უნდა საკაშული ჯანმრთელობა, საკაშულს კი არა, პატიმარს საკაშული ჯანმრთელობა უაღრესად მნიშვნელოვანია. Თუ ასეთ მნიშვნელოვან პატიმარს ასეპყრობია ციხეში, შეიძლება წარმოიდგინოთ, როგორ შეიძლება ნებისმიერ სხვას მოეპყრა. ამიტომ ეს თემა მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არ უნდა იყოს პირველი თემა. ეს უნდა იყოს მეოთხე, მეხუთე თემა, თუმცა უფრო მაღალ დონეზე აყვანილი. სხვა თემები საერთოდ არ ამიტომ ჩასდეს ასე გამოკვეთილად. ამიტომ მე მგონი რომ ოპოზიციის სისუსტე არის ქართული ოცნების იძლიერება. სხვა იძლიერებას არ გააჩნია. მას არადა პროგრამები არ აქვს, არ ხდება პროგრამები. 24 წელიწადს დაასრულებს ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, გიტერი ასე გადიოდა, ესე ქვია, ბერუსკონელზე არასწორია და ქვია, იგივე ბერი ასე მუშაობდა. ანუ ინფრასტრუქტურული პროექტებით აბოლებდნენ ხალხს და ის ძამშონივრად ხალხი ძალიან გაყოფილი იყო გზებით, გვირაბებით და ამ პოზიციით. თუ ოპოზიციამ ხელი არ გაანძრია, გაკეთება ფანტასტიკურად იმარჯვებს 24 წელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა ციგზე გამოვთ. და კიდე მაშინ უკვე 28 წელს გადადის ყველაფერი, ამიტომ მე მაინც იმედი მაქვს, რომ ახალგაზრდობა მეტად დაინტერესდება პოლიტიკით და პროპორციულ სისტემის შანსებს აძლევს, რა თქმა უნდა. 5% შეიძლება იყოს სწორედ ეს შეიძლება პატარა წკეპლა, რასაც ცოტა გამოფხიზდნენ და უფრო მეტად მობილიზებული იყო და მოტივირებულები იყვნენ. თუმცა თქო ჯობია დაიწყოს. ერთი რამეც არის ფაქტი, რომ 2021 წელს ოპოზიციური წარმომადგენლობის მიმართ მომრჩევლის დამოკიდებულება ბევრად უფრო გაუარესებული იყო. არჩევნების შედეგებზე ვლაპარაკობ არა იმდენად სოციოლოგიური კვლევების, ასე ვთქვათ, რაღაც გამოხმაურებებზე, მაგრამ ამ წკეპლას თუ შეიძლება ასე დავარქვათ, განსაკუთრებული ეფექტი ჯერჯერობით არ მოუხდენია. ანუ არ ფიქრობს ოპოზიციური წარმომადგენლები, რომ ამ წკეპლამ იმოშავა და რაღაცა თვისობრივად შეცვალეს, რომელიც მოქალაქისათვის უფრო მიმზიდველი აღმოჩნდა. მაგრამ ჩვენ ერთი რამე გვაგვიწდება კიდე ერთი, ხა მე და თქვენ არ გვაგვიწდება, იმიტომ რომ ჩვენი პროფესიის ნაწილია, მაგრამ რომ დედამიწის ზურგზე ცხოვრები მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ასე ცხოვრობს. კიდე ჩვენს უარესად ცხოვრობს, დემოკრატიას გულისხმობ. ანუ ჩვენს ადგილში უკვე მივედი ბოლოს ადგილში, თუ ჩვენ არ წინ არ მივდივართ. ანუ ის რომ ჩვენთან არის ჰიბრიდული მართლობის რეჟიმი, ეს ჩვეულებრივი ამბავია დედამიწის ზურგზე. დემოკრატია არა ჩვეულებრივი ამბავი და დემოკრატია არანორმალური ფხანებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 20% ცხოვრობს დემოკრატიაში, ევროკავშირი, ამერიკა, კანადა, ასე შემდეგ, ახალი ზელანდია, ავსტრალია კიდე ერთი მთელი აფრიკა, მთელი აზია, მთელი ლათინური ამერიკის აბსოლუტური უმრავლესობა ცხოვრობენ ჩვენზე უფრო არადემოკრატიულ გარემოში და კმაყოფილები არიან. ეს არ არის ანტიდემოკრატიული გარემო, ეს არის არადემოკრატიული გარემო. დიდი განსხვავებაა. კმაყოფილების ფაქტორი კიდე სხვა საზომეა, იმიტომ რომ რუსეთის მოქალაქეები ფაქტია, ვხედავთ, რომ უმრავლესობა კმაყოფილია იმ ავტორიტარიზმით, დიქტატით და იმითი კიდე რომ საერთოდ შავდღეში ჩააგდო ახლა ამ პროცესმა და გაუწყვიტა ყველანაირი კავშირი ცივილიზებულ სამყაროსთან, მაგრამ ფაქტია, რომ კმაყოფილების პოზიციაში უფრო არიან. ანუ კმაყოფილება და დემოკრატია ერთმანეთთან ყოველთვის არ ირეკლება. მაგრამ მაინც რუსებმა კარგად იციან, ვინც ჯერ კიდე კომფორტულად ცხოვრობენ, რომ წითელი ხაზები დემოკრატიაში არ არსებობს, ასე წითელი ხაზები თუ კანონს არ არღვევ. და იქ წითელი ხაზები თელ კანონის გარეშე, ანუ რაზე არ უნდა ილაპარაკო, რაზე უნდა ილაპარაკო. მე მოვესწარი საბჭოთა კავშირს და დაახლოებით ვიწოდი რა უკვე უნარჩვენები ქონდა ჩამოყალიბებული უკვე ახალგაზრდობიდან, რაზე ჯობია არ ილაპარაკო საზოგადოებაში და რაზე ჯობია ყურადღება გაამახვილო. და ვინც ამას არ მოკეთებდით, ეს იყო უფრო ანტისაბჭოთა, ანუ რაღაც პროტესტის ფორმა, თუ არა ანტისაბჭოთა პროტესტის ფორმა იყო საბჭოთა კავშირი, მაგრამ ჩემი დროინდელი საბჭოთა კავშირი გულისხმობ მე 80-იანი წლების საბჭოთა კავშირი არ იყო ასეთი სასტიკი, როგორც არის დღეს პუტინის რეჟიმი. რა თქმა უნდა, უფრო საშიშია და უფრო ბანკიერია. თუმცა საბაზო ეკონომიკაა და ადამიანებს მეტი თავისუფლება აქვს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით, მაგრამ არა პოლიტიკური და არა სამოქალაქო ღირებულებების მიხედვით. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენთან ესეთი ძიმე მდგომარეობა არაა. ჩვენთან აპათია, იმიტომ არჩევანი არ აქვს. ისეთ ფერა მოლოდინები გაქვთ, აი კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს მოლოდინები საკმაოდ აწეულია ოპოზიციის მხრიდან ნეგატიურად, ქართული ოცნების მხრიდან ნეიტრალურად, აბსოლუტურად ცდილობს, რომ სხვა სიბრტყეში გადაიტანოს და რაღაცა არ ჩათვალონ, რომ რაღაც ქართული ოცნებისთვის ეს რაღაცა მთავარი პანაცეა გახდა რაღაცისთვის, მაგრამ რა მოლოდინები გაქვთ თქვენ, რა შეიძლება მივიღოთ და რა პრინციპით იქნება გადაწყვეტილება მიღებული? რასთან დაკავშირებით? კანდიდატების სტატუსთან დაკავშირებით ევროკავშირის. მე უცებ შიდა პოლიტიკაზე. მე სამწუხაროდ მე მაქვს მოლოდინი რომ გაიწელება დროში. იმიტომ რომ მაინც ვინაიდან უკრაინა იბზვის და ბრძოლაშია შეიძლება მან ევროკავშირებმა უკრაინას მისცეს წყალებში დაუსახურებლად, თუმცა აბსოლუტ გასაგები იქნება, რათა ხელი შეუწყონ რაღაც მობილიზაციას და ნდობას ევროპული ინსტიტუტების მიმართ. ჩვენ მუდმივად ვახდენთ დისტანცირებას უკრაინიდან. Ძალიან ყოველად მიუღებელ განცხადებას ვაკეთებთ, ჩვენთან ომი თითქოს არაა. აბა რატო არა გვაქვს ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან? Რატო არის რუსული ჯარები საქართველოს ტერიტორიაზე? ომი არაა. ომი გრძელდება ჩვენთან. ჩვენთან დაწყებული ომი გრძელდება უკრაინაში. ჩვენ არ დამთავრებულა ომი, მაგრამ ჩვენ დისტანცირებას ვახდენთ. ჩვენ უკრაინა სხვა არის. აი უკრაინა სხვა არის. უკრაინაში ჩვენ მივცემთ რაღაცას. ჩვენ როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნება რიტორიკაში უფრო ცდილობს დისტანცირებული იყოს თუ ფაქტობრივ მოცემულობითაც დისტანცირებულია? Ფაქტობრივად. რიტორიკა უფრო რიტორიკაში კიდე ცდილობენ ჩვენ მივდივართ ევროკავშირში, მაგრამ ვიღაც კრამონები და ვიღაც ესეთი უხირსი ევროპელები ხელს გუშლიან. ანუ დემაგოგიის დონეზე ყველაფერი მეტნაკლებად ასატანია. Მაგრამ ფაქტობრივად ხოლმე ჩვენ არ მოძრაობთ. აი, ჩემს ახალგაზრდობაში ჯარში, რუსულ ჯარში, საბჭოთა ჯარში ესეთი ცნება იყო იბედე, იმიტაცია ბურნეზე ეწინსი. ასე იყო ჯარისკაცებს დაჩინოდნენ, ვითომ რაღაცას ვაკეთებდნენ, რომ ოფიცერს რაღაც არ დაევალებინა ზედმეტი. აი, ეს არის იმიტაცია არის მოქმედების. Imitatsiya მოქმედების, რომ ვიტო ჩვენ მივდივართ ევროკავშირში, დოშების ფრიალი, ნახეთ, მთელი რუსთაველი სავსე არის საქართველოს დოშა, ცალკე ვერ ნახეთ ევროკავშირის დოშის გარშე. ეს ხო ფარისევლობაა. Ფარისევლობა პირდაპირ პირმოთი არაფერი არ არის საერთოდ არა ევროკავშირთან. ბათუმის სტადიონის გაფერადება უკრაინის დოშის ფერებით, როცა მოსთხოვეს ხელისუფლებას, რომ რაღაც მხარდაჭერა აღმოუჩინა უკრაინას და აი ბათუმის სტადიონი გავაფერადეთ. აი ყველაფერი დემაგოგიის დონეზე და რიტორიკის დონეზე და მოქმედებაში გაჩერებულები საერთოდ. Imitatsiyas vakatı motorobisat. Babşiro makana satriyar, Rus satriyar, trogolero midis. Aseti gadatri, aseti muksebe bir kuşun Eurokavşosu. İşte namaz kedaver. Amdo guakipte keber. O işte kedaver. Çünkü harmoniz rav. Çünkü xolut vakatı imitatsiyas. Zaten kovuta da aşkarat, xteba rahat zakoltilad, daşantajeba Eurokavşiristro tu aset imitire bu sakatos armiyev, duares miyev. Ki diyaket vaşantajeb. Çünkü zaten kovuta saris saliyat. Bu sabotaj uçkop. Ანუ აი ამ ევროკავშირისთან თუ დასავლურ სტანდარტებთან დაშორების ურთიერთბრალდებების წილი ჯამში გამოდის, რომ ანუ ეს ხო აქვს ხელისუფლება ოპოზიცია ხელისუფლებას, მაგრამ როგორც ხედავ რეზუმე რომ გავაკეთოთ საუბრის, გამოდის, რომ საერთოდ ჯამში ასეთ ქართული ოცნება ცდილობს შექმნას რაღაცა ბუნდოვანი ფორმა იმისა, რომ თითქოს ოპოზიცია უშლის ხელს, მაგრამ ჯამში ეს ყველაფერი მაინც დადის ხელისუფლებამდე და თუ ეს კანდიდატობის სტატუსი ვერ მივიღეთ, გამოდის, რომ ქართული ოცნების უწადინების ბჭყალებში შედეგი იქნება, ეს ასე ფიქრობთ თქვენ? რა თქმა უნდა, ცალსახად ფიქრობ ასე, რომ ანუ თუ არ მოგწეს, თუ კაფეოდ გითხრათ თქვენ არ გეკუთვნით დღეს, ქვია კანდიდატად და მე მოდით 2-3 წელიწადში ეს იქნება ხოლმე 5 ქართულ ოცნების დასახურება და ამას ხელს ქვია სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ვერ შეუშლის აი ამ უარყოფით საკითხს ოპოზიცია, იმიტომ რომ ყველაფერი ხელისუფლებაზეა დამოკიდებული და ოპოზიციაზე. Ამიტომ მე მაინც გონია რომ გაგვიწელავენ დროს. მე მაინც გონია რომ ას ედვაშად არ გეტყვიან უარს. Თუ არა ვარ მზად, არა ვარ მზად, მეც მაქვს ინფორმაცია რომ ძალიან ეჭვით უყურებენ. Ამიტომ ასე გაწმილებული რომ დაბრუნდა ღარიბაშვილი ბრიუსელიდან და ამიტომ დაიწყეს გადაბრალება ოპოზიციაზე. ვიღაცას ხომ გადააბრალონ, მულტფილმი რომ აბა მე ხარ მოვიჭი კუცაო. ამიტომ გადახდება სწორედ ის რა ქვია, გადაბრალება ქვია ოპოზიციაზე. მათ კარგად იციან რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა ოპოზიციაში ქვია. ბრიუსელში და რა სიტყვას ბევრს კი არ ფსარიტყოს ბრიუსელი. დაუბრუნდეთ შალმიშელის შეთანხმებაზე. სხვას არ ფსარიტყოს. ამ ეტაპზე სხვას არ ფსარიტყოვენ. ეს ამ გაკეთებას კი არ უნდა თმათ რომ შალმიშელის შეთანხმებას დაუბრუნდნენ. ამით თავის გადაფუთხებულს ალოკვასთვლიან ამათ და ყოველ დაუშვებელია. მისი გაფუჭებული საქმის გაკეთება გამოკეთებას კი არ უნდა თმათ. ოცა უკვე ნაციონალური მოძრაობაც კი შევიდა და მიუერთა თავისუფლება ეყოფა, მაგრამ ისინი არიან ოპოზიცია, ისინი ქვეყანას ვერ დააქცევენ, ვერც ააშენებენ. ქვეყნის დამქცევი და ყოველთვის ამშენებელი არის ხოლმე ხუთ ხელისუფლება, ნებისმიერ სახელმწიფოში, ნებისმიერ დროს, თუ დემოკრატიაზეა პრეტენზია. ამიტომ დაანებონ თავი ოპოზიციას, მაგრამ რას უნდა არუნონ და მას ხო ევროკავშირში არ მიდიან, ისინი ნატოში არ მიდიან, ისინი მიდიან ძალოფლების გამტკიცებაში, ისინი მიდიან გვირაბების შენებლობაში, ხიდების შენებლობაში, რათა ამით ხალხი გააბრუონ და მოახდინონ შექმნან ილუზია თითქოს რაღაცა კეთდება. რაც სინამდვილეში არის რუსეთთან მეტი დაახლოება და რუსეთის ორბიტაზე მეტი გამყარება. რაც თულაც მაგრამ იმედია რუსეთი მარცხდება. მთელი ტრაგიზმი ქართული ოცნების არის ის, რომ რეალობა მის სასარგებლოდ არ არის. ნიადაგი, რომელსაც ქვია რუსეთი, სინამდვილეში არის ჭაობი. İşte çay falan bir anam aşkına. Da amca mı revur kavşe çuvarsın gübre uçeba. İşte xiseni xedavır kaç saat günde başı. Haris kise gansko bebi. Teri sosyologunu kolay bebi açıyor. İki beş arşene bir şeyde gibi ki. Gansko bu te mevcut urebi. Kaga daha çok ne bistro. Xme bi. İko patis bist nakhevarin nakhevarze. İşte ki mosaklobist nakhevarz. Kapıyor darunda. Arap demokratik situasyası. Xolu zale bi. Xme bi. Robertsak. Katmosle bas. Xalgal gösmist. Kibatoruz. Şeyde kutsatalar gagade barxdeba marslas. Magam. Xdeba. İşte ki ya uçti diyorum. İkaris administrasyonu resursebi, İkaris adamın usası ucubiye komportulak hamisi kartulotne bazda, umamra mizezebis gamo, realuri subta alali xmebi, ara kartulotne baz opozisyası meti. Eskolamitis. İyanes. Amito, ama skedas Eurokavşeri da amito varsa göbgauçeba da şuni gadarçena onda. Ara kartulotne zarbe sakatlos demokratiz gadarçena onda momavlisi usta kartulotne barikneba xelitsulebas. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა საუბრისათვის. პაატა ზაქარეიშვილი გრიგოლ რუბაკიძის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩემი სტუმარი. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ეჯო მე სახით კი ნამდვილად შეიძლება ვთქვა დღევანდელი სტუმრების საუბრებიდან გამომდინარე რომ გარეშე იმისგან ხვალე როგორი ტიპის დებატები იქნება რა პოლიტიკური კულტურის სტანდარტით ჩამოაყალიბებს ამ პროცესს ხელისუფლების მმართველი პარტია და ოპოზიციური პარტიები ერთი რამე არის ძალიან ელემენტარული რომ ვერავინ ვერ შეუშლის პროცესს ხელს როდესაც ხელისუფლების მუშაობა ფასდება ხოლმე სათანადოდ და იმ შემთხვევაში თუ კი ეს ყველაფერი ნეგატიურად აირეკლება კანდიდატის სტატუსთან მიმართებაში ძალიან მარტივად შეგვიძლია ვიმსჯელოთ რომ ვერც ერთ ხოლში შეხვედრაზე ვერ შეძლებს ვერც ერთი ოპოზიციონერი მცდელობის მიუხედავად ამ პროცესის ჩაშლას თუ არ მოიძადინებს ამას ხელისუფლება. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენზე ხუთშაბათს შევხვდებით 11-26 მაისს. მანამდე ხვალ ნინო ჟანგირაშვილი შემოგიერთება 21:30-ზე, უფრო ადრე კი დავით აკუპარდია სპექტრით. დიდი მადლობა.